დროს მიყვებოდა ჩემი ბავშობა და უკან დამრჩა მოგონებებთან წლების სიმრავლის ოკეანეში ხშირად ტივტივებს ლამაზ ფიქრებთან მოგონებები გარდასულ დღეთა ისევ ცოცხლდება ჩემს გონებაში ბავშობა იყო და აღარ მოვა გონებიდან ხომ ვეღარ ამოვა სიზმარში ხშირად მომლანდებია წინანდლის ბაღის ლაბირინთები, სად ატყორცნილი ნაძვის ხეები, ნაირფერადი ყვავილნარები, ცაცხვის ხეები სურნელოვანი, აგავები და მწვანე პალმები, ბამბუკები და ბზების რიგები, ზღარბი ნაყოფით ცხენის წაბლები, უთხოვარები, სექოიები, შავი მტევნებით წყავის ხეები, შაშვის გალობა, ბულბულის ტვენა, ულამაზესი ფარშევანგები, ნაძვიდან ნაძვზე მხტომი ციყვები, კვეთრსუნიანი მაგნოლიები, იქვე აუზში თეთრი გედები, ტოტებრქიანი წყვილი ირმები, სურნელოვანი იასამნები, ნაირფერადი ვარდის ბუჩქები, ასეთი მხარე სხვაგან სადარი, თვიცი ლამაზით ედემს სადარი, საბავშვო ბაღი და მეგობრები და მურა დათვი შემოპარული, ჩვენი შიში და ცრემლის ღვარები და აღმზრდელები შეშინებული, ჩემი სკოლა და მასწავლებლები, ნელი კადრები გაკვეთილების, სკოლის ეზო და ასკინკილების, დიდი უჯრები და სალაქვები, პალტოს ჯიბეში სამელნეები, მელნით მოთხრილი ჩემი თითები, დიდი თოვლი და ჩანთის ციგებით, მოციგურავე ამხანაგები. გამახსენდება ყურძნებით სავსე, მანქანები და გზა დატკბილული, ჩემი უბანი და მეზობლები, ჩემი ბავშობა და სიხარული. მამა შავი თმით, მწვანე თვალებით, მეტად ამაყი და ძლიერ მკაცრი, მეგობრებისთვის ხეობის ლომი და მე მომინდა ამ დროსთან ომი. ჩემი ბავშვობის მოგონებები წარსულ დროიდან ხშირად მეძახის, ის არ ბერდება, მე კი ვბერდები და ვცოცხლობთ ერთად, ორივე ერთად. თავს მახსენებს და ხშირად მეძახის ჩემი ბავშვობის მოგონებები, დრომ წაიღო და დრომ წარიტაცა, ჩემი ოცნების ტკბილი სიზმრები, დრო ულმობელი, დრო წარმავალი, დრომ გამომტაცა ჩემი ბავშვობა, დროს ჩემს წინაშე აქვს დიდი ვალი და მე მომინდა ამ დროსთან ომი. ხმა ციციერი ყურში ჩამესმის, ევა სადახარ, ევა სადახარ, რატომ დატოვე მხარე სამოთხის, შენ ხომ უკვდავი ვარდის სადახარ, რატომ აცდუნე ცბიერო ადამ, რატომ აგემე ვაშლი შეცნობის, რატომ მოქხიბლა გველმა ბოროტმა, რომ შენი ცოდვა გეტვირთა მუდამ. შენ ხომ ადამის ნეკნის ძვალი ხარ, ფიქრის გარეშე, ზრუნვის გარეშე, მე სამოთხეში შემოგასახლე, მაგრამ ზაკვარი უნდო ქალი ხარ. შენ მიაცილებ ქორონიკონებს დაბადებიდან მოაქ ჟამამდე, მაგრამ უშენო დრო შეჩერდება და ვინღა ისვრის ვარდის აკონებს. შენ დღესაც რჩები ევა მაცდური, აზრი სიცოცხლის და აღმაფრენის, საუკუნეთა თავის ტკივილი, ოცნებების და ღრუბლებში ფრენის. მე შუმერი სიბრძნის ღმერთი ენქი მომიხმობს, გასაოცარ და საიდუმლო ამბავს მომითხრობს. როგორ უბნობდნენ ანუნაქები სიკვდილ სიცოცხლის ძველის ძველ ამბავს, თუ როგორ შექმნეს უსასრულო და
და უსაბამო სამყარო ვცელი. თუ როგორ დადეს სივრცის ხვარი ზევით და ქვევით. ენქი მიხატავს პირველ არსებულ ქაოტურ სურათს. მთელი ქვეყანა ზვა იყო ოდენ. ანუ ნაკებმა მოწყენილობის, უსაქმურობის დაძლევისათვის, შემდეგი ბჭობა გამართეს ისევ. მარდუქის ბაგე ამბავს წარმოთქვამს. მოვკლავ ერთ საღმერთს, სისხლს შევამტკიცებ, ძვალს გავაჩენ და კაცი იქნება. კაცი იქნება ჩვენ და ხატად და ჩვენ და სწორად. კაცი იქნება მწარმოებელი ჩვენი მსახური. ბრწყინვალე მზიურ ღმერთის მარდუქის სიტყვა ასრულდა და დედამიწას, როგორც ენქიდუ, პირველი კაცი მოევლინა და ბინა დაიდო. ენუმა ელიში, თიხის ფილებზე დაწერილ ეპოს, ასე ეწოდება მისი დასაწყისი სიტყვების მიხედვით, ოდეს მაღლა. ენქი, შუმერულად ბატონი მიწა, სიბრძნის ღმერთი, რომლის სამკვიდრებელი ოკეანის უფსკრულებშია. ანუ ნაკები, ღმერთის ზოგადი სახელწოდება, დიდი ღმერთები. მარდუქი, შუმერულად მზის ხბო, ბაბილონის ღვთაება. ენქიდუ, შუმერული ეპიკური სიმღერების გმირი, ნახევარკაცი. ლულუ, შუმერულად პირველ გამჩენი, ველური კაცი. ლულუ ეწოდება ენქიდუს, ვიდრე იგი ურუქის ცივილიზაციას ეზიარებოდეს. ჩვენი ბავშობა აწწარსულია, გასახსენებლა ციხარულია. მოვიგონებ და იმ წლებს მიუნატრით, წლები, რომლებიც გაფრენილია. სად არ ვიყავით, ვინ არ ვიყავით, ზეცასაც მივწვდით ჩვენი ფიქრებით. და ჩვენ გჯეროდა, და ჩვენ გჯეროდა, გავიმარჯვებდით ჩვენი ოცნებით. ხან ჩვენ ვიყავით კოსმონავტები, სხვა პლანეტიდან მოვლინებულნი, ხან ოკეანის მღრიე ტალღებთან შეჭიდებული მეზღვაურები. ზოგჯერ ვიყავით ვრცელ ტრამალებზე მოხეტიალე ინდიელები, ქამანდებით და ბუმბულით თავზე, შმაგ ბიზონებზე მონადირენი. ჩვენ ყავდა ჩვენი მეფე თამარი, ცოტნე ჭირშიაც მუდამ ღიმარი. სააკაძე და მეფე ერეკლე, ბრძოლებში მუდამ ხნე მეომარნი. და ჩვენ გჯეროდა, და ჩვენ გჯეროდა, სიმართლე მუდამ გაიმარჯვებდა, ბოროტება და მტრობა ყოველთვის დამარცხდებოდა, დამარცხდებოდა. რუკასთან მდგარნი დასვენებაზე, ფიქრით, აზიის ვრცელ ტრამალებზე, ჰიმალაის და ანდების მთებზე ვეძებდით ჩვენთვის საინტერესოს. გადავიარეთ აპალაჩები, ატლასისა და დრაკონის მთები, მთელი მსოფლიო გავზომეთ თვალით და იმ დასკვნამდე მივედით მალე. დედამიწა ერთი მთლიანი, კონტინენტები ხმელეთიანი, ნაწილებია დედამიწისა, წყლით გამოყოფილ ოკეანისა. დაპატარავდა ჩვენი პლანეტა დროის და სივრცის სიფართოეში და ჩვენ შევძელით, რომ ჩაგვეტია ვრცელი პლანეტა მცირე რუკაში. და თუ მცირეა ჩვენი პლანეტა, ასე ახლოა კონტინენტები, დე მივაწვდინოთ ერთმანეთს ხმები, ხმები მშვიდობის და მეგობრობის.